საქართველოს საჯარო და რიგ კერძო სკოლებში 15 სექტემბერს ახალი სასწავლო წელი დაიწყო. 2025 წელს პირველად სკოლაში 50,000-მდე პირველკლასელი მივიდა. სასწავლო წელი განსაკუთრებით მნიშვნელოვანია პირველკლასელთათვის, მათ დღეს პირველად შეაღეს სკოლის კარები. კარგია სკოლის დაწყება, გილოცავთ სკოლის დაწყებად. გილოცავთ სკოლის დაწყებას. როგორი განწყობა გაქვს? მხიარული. ქართული მარწმენა, ქართული ქართველ რწმენა. ღმერთია ვედის წერა ზღვაროა იმოდენა. აბა როგორი განწყობით ხარ მოსული სკოლაში? ძალიან კარგით. ია-ია დაგიკრიფე, რუთვარა და კორუფცია, ვამატი და გაზაფხული ერთად მომილოცია. როგორი განწყობით მოხვედი აქ? კარგი განწყობით. მე რუსთაველის სამშობლოდან ვარ. იქ შემასწავლეს ლოცვა და რწმენა. ვაჟას მიწაა ჩემი საძვალე, გოგებაშვილმა ამით გაენა. აღმაშენებლის სამშობლოდან ვარ. იქაა ჩემი სული საუფლო, სადაც სიმღერით ომებს იგებენ, სადაც ცხოველი ლექსად საუბრობს. გილოცავთ სკოლის დაწყებას. როგორი განწყობით მოხვედი? ძალიან კარგი. მოგესალმებით. გილოცავთ ახალი სასწავლო წლის დაწყებას. ბედნიერი, წარმატებული, ჯანმრთელი წელი ყოფილიყოს ყველასათვის. გილოცავ ახალ სასწავლო წელს. მიხარია სკოლის დაწყება, გილოცავთ სკოლის დაწყებად. რას ეტყობი შენს მეგობრებს, ახალკლასელებს? გამარჯვებას.